საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში დიდი ქართველი პოლიტიკური მოღვაწის, ქართლ-კახეთის მეფის, ერეკლე მეორის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე სამეცნიერო კონფერენცია გაიმართა. ღონისძიება ერეკლე მეფის დაბადების დღეს მიეძღვნა. კონფერენცია მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტმა გიორგი კვესიტაძემ გახსნა. ღონისძიებას მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი ანანია, თბილისის სასულიერო სემინარიისა და აკადემიის რექტორი, პროტოპრესვიტერი გიორგი ზვიადაძე, საქართველოს სამეფო სახლის მეთაური ნუგზარ ბაგრატიონ გრუზინსკი, აკადემიური სფეროს წარმომადგენლები და სხვა მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. მიმაჩნია, რომ ესეთი კონფერენციები ყოველწლიურად უნდა იმართებოდეს. განსაკუთრებით ყველაფერი ის, რაც ერთ-ერთ ყველაზე დიდ ქართველს, ის უბრწყინვალესობას, ბატონ ერეკლე მეორეს ეკუთვნის. ეს იყო დიდი ქართველი, დიდი დიპლომატი. ჩემს აზრით, ევროპაში ერთ-ერთი საუკეთესო ადამიანი. არამარტო როგორც ადამიანი, არამედ როგორც ხელმძღვანელი, 80 წლის ასაკში ხმლით ხელით ომობდა. დიდი სიამაყეა ამ კაცისადმი მიზღვნილი ნებისმიერი ღონისძიების ჩატარება. და მე მიმაჩნია, ეს თერმა ერმა უნდა იცოდეს. ჩვენყავდა დიდი ხელმწიფე, დიდი მეფე. ეს იყო, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი აბაღორძნებელი საქართველოსი, ფუძემდებელი თანამედროვე სახელმწიფოებრიობისა. ეს იყო ადამიანი, რომელმაც თითქმის გამოვარდ მდგომარეობაში ყოფი საქართველო, ქართლ-კახეთი და ზოგადად ჩვენი ქვეყანა დაიხსნა გამანადგურებელი ლაშქრობებისაგან, როგორც ოსმალებისაგან, ასევე ყიზილბაშებისაგან, ასევე განსაკუთრებით ლეკების წინააღმდეგ. ლეკების წინააღმდეგ ბრძოლა, ეს იყო ძალზე ურთულესი. თქვენ მოგახსენებათ, ერეკლეს შემდგომ თითქმის 60 წელი დაჭირდა უზარმაზა რუსეთის იმპერიას, რომ დაღესტანი დაემარცხებინა. და წარმოიდგინეთ, რომ ასეთი დიდი ძალა, მრავალრიცხოვანი მეომრების, შემდგარი სხვადასხვა მარბიელი ლაშქრობები აღკვეთა თითქმის ერეკლემ. მას სჭირდებოდა ამისთვის ჯარი, შექმნა მორიგე ჯარი. რაც განსაკუთრებით ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, განსაკუთრებით აყვავდა, შეიძლება ითქვას, ერთ-ერთი აყვავება იყო ამ დროს, როცა, ესე იგი, ანტონი მეორე, დიდი კათალიკოსი და ერეკლე მეორე თანამშრომლობდნენ, თითქმის 50 წელიწადი, და ესეთი ეპოქა იყო, როცა ჩაიბარა ანტონმა და ერეკლემ შესაბამისად ეკლესიის მამულები მეტაცებული იყო, განადგურებული იყო ყიზილბაშების ბატონობის შედეგად. და ყველაფერი ამის დახსნა, სასწავლებლების აკადემიების შექმნა, ეს იყო ურთულესი საქმე, ურთულესი მოღვაწეობა. ძალზე უყვარდა ერეკლეს ანტონ კათალიკოსი და მათი მოღვაწეობის შედეგად, ესე იგი, ერთ-ერთი აყვავება საქართველოს ეკლესიისა სწორედ იყო ერეკლეს დროს. ერეკლემ ახლა საუბარია ხოლმე, ესე იგი, რატომ დადო მან ტრაქტატი. ტრაქტატში წერია, რომ რუსეთის იმპერია პირდებოდა ერეკლე მეორეს, რომ საქართველოს სახელმწიფო აღორძინდებოდა, რომ სამეფო ტახტზე მუდამ იქნებოდნენ ბაგრატიონები, ესე იგი, სამეფო ტახტი იქნებოდა მუდამ, რომ საქართველოს ჯარი და არმია გაძლიერდებოდა, ამას პირდებოდა რუსეთი. და ეს წერია სწორედ იქ. ამავე დროს იქ წერია, რომ რუსეთი იღებდა მოვალეობას, რომ, ესე იგი, დაებრუნებინა საქართველოს ისტორიული ნაწილები. ეს ეხება სამცხე-ჯავახეთს, ეხება, რომელიც ახლა ბევრი ტერიტორიები არის, ესე იგი, აზერბაიჯანში, რომელიც იყო ისტორიული საქართველოს ნაწილი. და ამას პირდებოდა, ეს ჩაწერილია პირდაპირ. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალზე ამ მხრივ, თუკი შესრულდებოდა ეს ხელშეკრულება, იყო ძალზე დადებითი, ძალზე კარგი ხელშეკრულება. ღონისძიების ფარგლებში დაჯილდოების ცერემონია შედგა. საქართველოს სამეფო სახლის მეთაურმა ნუგზარ ბაგრატიონ გრუზინსკიმ მეფე ერეკლე მეორის სამეფო ორდენი, მანგლისისა და თეთრი წყაროს მიტროპოლიტ ანანიასა და მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტს გიორგი კვესიტაძეს გადასცა. მიტროპოლიტი ანანია საქართველოს ეკლესიის ისტორიის კვლევისა და საქართველოს ისტორიოგრაფიის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის დაჯილდოვდა. გიორგი კვესიტაძეს კი ერეკლე მეფის ორდენი ქართულ მეცნიერებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის გადაეცა. საქართველოს სამეფო სახლს პატივი ჰქონდა, რომ დაიარსებინა ერეკლე მეორეს ორდენი. ეს მოხდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოსვა კურთხევით. ბუნებრივია, პირველი ორდენი გადაეცა საქართველოს პატრიარქს და დღეს ერეკლე მეორეს ორდენი გადავეცა საქართველოს მეცნიერთა აკადემიის პრეზიდენტს, დიდ ქართველ მეცნიერს, ბატონ კვესიტაძეს. აგრეთვე გადავეცით მეუფე ანანია ჯაფარიძეს. შესანიშნავ პიროვნებას, შესანიშნავ მეცნიერს და არაჩვეულებრივ
სამღვდელო მოღვაწეს. უახლოვეს პერიოდში გაიხსნება სამების ტაძრის ეზოში უკვე არსებობს მეფეთა სკვერი. დაიდგა თემურას პირველი ძეგლი და დაიდგმება ერეკლეს მეორის ბიუსტიც. აღსანიშნავია, რომ კვირას 7 ნოემბერს ერეკლე მეფის დაბადების დღეს სვეტიცხოვლის საპატრიარქო ტაძარში მისი სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი აღევლინება.